შემოგვიერთდა ყოვლადწმინდა სამების სახელობის საპატრიარქო ტაძრის ღვთისმსახური დეკანოზი დავით თავაძე. დილამშვიდობისა მამა დავით. დილოთ საფრთხევანდელ დღეს და დიდი მადლობა ჩვენთან მოგზაურობისთვის. მადლობა ძალიან. წმინდა მთავარმოწამე ბიძინა ჩოლოყაშვილსა და წმინდა მოწამეებს შალვა და ელიზბარგსნის ერისთავებს მოიხსენიებს დღეს წმინდა მართლმადიდებელი სამოციქულო ეკლესია და სწორედ ამ თემაზე გვინდა ვისაუბროთ. შევახსენოთ ჩვენს მაყურებელს, ვინ იყვნენ ეს გამორჩეული ადამიანები, წმინდა მოწამე ბიძინა ჩოლოყაშვილი და შალვა და ელიზბარგსნის ერისთავები. მოგესალმებით, გილოცავთ დღევანდელ დღეს, მართლაც დიდებული ადამიანების ხსენების დღეა, როგორც ქართლის ცხოვრება მოგვითხრობს ბიძინა ჩოლოყაშვილი, ისევე როგორც შალვა და ელიზბარგსნის ერისთავები იყვნენ კახეთის სახალხო აჯანყების ორგანიზატორები და გარდა ამისა ჩვენ ვიცით, რომ ქართულმა ეკლესიამ ისინი წმინდანად შერაცხა და ისინი არიან გმირები ჩვენთვის, რა თქმა უნდა. ჩვენ ვიცით, რომ მე-17 საუკუნის დასაწყისი ჯერ კიდევ ეს ის დროა, რომელიც ძალიან მძიმე გამოდგა კახეთისათვის. ამ დროს ირანის ლომად წოდებულმა მრისხანე შაჰმა, ასე ვთქვათ, 4-ჯერ დარაშქლა საქართველოს ეს მადლიანი მხარე და ძალიან დიდი ზიანი მიაყენა კახეთს. მოგეხსენებათ 9 მილიონამდე ადამიანი ან ტყვეთს დაასხა ფერეიდანსა და ფეროხაბადში ან გაჟლიტა გამოასალმა ისინი სიცოცხლეს. ეს სხვათაშორის ესეთი პერიოდია, ესეთი მძიმე პერიოდი არ მარტო კახეთისათვის, არამედ სრულიად საქართველოსათვის. ამ დროს ვიცით, რომ მესხეთის მკვიდრი ქართველობა იძულებით გაამაჰმადიანეს. ძალიან მძიმე მდგომარეობა იყო საქართველოს ჩრდილოეთით. ისე როგორც დასავლეთ საქართველოში გავრცელებული იყო მოიხსენება ტყვის ყიდვა, როგორც ქართველები, ისე არაქართველები დაუნდობლად ყიდნენ ადამიანებს. აღმოსავლეთ კახეთში საინგილოში დაღესტნელები იმონებდნენ ადგილობრივ მოსახლეობას და აწამებდნენ, ძარცვავდნენ, არბევდნენ, ყიდნენ, ხოცავდნენ. და სწორედ ეს პერიოდია და აგრეთვე ეგრის აფხაზეთიც უნდა ვახსენოთ, იმიტომ რომ იქიდან ჩილო კავკასიელი მთიელები ჩამოდიან ერთ წუთით. ოსმალეთი, სპარსეთი, ჩილო კავკასია ყოველნაირად ცდილობდა ამ დროს საქართველოში ამოეფხვრა, ამოეძირკვა ქრისტიანობა და აი წარმოიდგინეთ როგორი მდგომარეობა იყო. აი როდესაც მაგალითად ქართლის ცხოვრება გვაუწყებს ასეთ რაღაცას, რომ უშჯულოებმაო კახეთს უამრავი ბოროტება შეამთხვიესო. ალავერდის დიდებული მონასტერი შეაგინესო, მისი პატიოსანი ხატი შემოსრესო და ქრისტეს სახელი თითქმის აღარ იხსენებოდაო. აი წარმოიდგინეთ როგორი მდგომარეობა საქართველოში და მithumetes კახეთში. რა თქმა უნდა. აი ამ დროს საქართველო ისედაც დაყოფილია 3 სამეფოდ და 5 სამთავროდ. ისედაც მძიმე მდგომარეობა საქართველოში, აღმოსავლეთ საქართველო ირანს თავის სახანოდ მიაჩნია, დასავლეთ საქართველო თურქეს თავის ვილაიეთი გონია, ასეთი მდგომარეობა და აი როგორც სეფიანთა ირანის ერთ-ერთი ცნობილი ისტორიკოსი მოჰამედ აჰერი აღნიშნავს, შაჰ-აბას მეორემ გადაწყვიტა ამ დროს უკვე კიდე ვთქვათ ამ უბედურებას კიდე უბედურება დაამატოს და კახეთში ჩამოასახლოს თურქმანები. ეს იდეა სხვა შორის ჯერ კიდევ შაჰ-აბას პირველს მოუვიდა და შემდეგ უკვე შაჰ-აბას მეორემ განახორციელა. აქ საუბარია 15,000 მომთაბარე თურქმანის ჩამოსახლებაზე და ეს საქმე მიანდეს ყიზილბაშ სელიმ ხანს. ამ 15,000 მერე 80,000 მოხვა. ანუ ძალიან მძიმე მდგომარეობა ამ დროს კახეთში და ჩვენ კიდევ ამ ყველაფერს დაერთო ის, რომ სელიმ ხანის შემდეგ კახეთის სამხრეთ აღმოსავლეთი ყარაბაღის ბეგლარბეგს მისცეს, ხოლო დანარჩენი კახეთი მისცეს ალი-ყული ხანს. ხო. ანუ დანაწევრებულია საქართველო, დანაწევრებულია კახეთი და როგორც მოგახსენეთ 80,000 მომთაბარე თურქმანი ამ დროს ადარბადაგანია და სხვა ადგილებიდან ჩამოასახლეს საქართველოში და როგორც ჩანს სწორედ მაშინ აღმოთქვა ქართველმა კაცმა მწარე ლექსი, რომელიც ალბათ ყველა ქართველმა იცით, რომ ბახტრიონს ხედან თათრები სიტყვას ამბობენ ძნელსაო, ახმეტას ჩავწვით ვენახსაში ჩავა იმას ვიზამ და ჩავასახლებთ ელსაო ელები, ეს მომთაბარე ტომები იყვნენ. და ესე იგი ყიზილბაშებმა 3 ციხე ააშენეს კახეთში, ბახტრიონის და ალავერდის ციხე და ყარაღაჯის ციხე. ეს მესამე საზოგადოებისათვის იმდენად ნაცნობი არ არის ამ ციხის არსებობის შესახებ არ იციან და ყველაზე ცუდი ის იყო, რომ კახეთის კულტურულ მეურნეობას ემუქრებოდა გადაშენების საფრთხე, იმიტომ რომ მესაქონლე ელები ჩამოსახლებული ხალხი ცდილობდნენ ვენახები აეჭრათ, ვენახი გაეჩეხათ და მათად ისინი გადაექციათ კახეთის მიწა იალაღებად და საძოვრებად თავიანთი საქონლებისათვის და ეს ყველაფერი ცუდი იყო აგრეთვე თუშებისათვის, ფშავებისათვის, ხევსურებისათვის, კახეთის მთიანეთისათვის, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით მთიანეთი და მთა თავს ირჩენდა ბარის პურით და ბარის ღვინით. ამისა საზამთრო ისინი რა ქვია, საძოვრები
ბარში იყო მათთვის გამოსაზამთრებელი საზღვრები მათი ასე ვთქვათ საქონლისათვის. ამიტომაც გაერთიანდა ერი და ბერი, გაერთიანდა გლეხი და მამულების მქონე ადამიანი და ყველამ ერთად აისახა მიზნად, რომ არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება ამ მდგომარეობას შეგვიებოდნენ, თუმცა მოთმინების ფიალა აავსო სრულიად განსაკუთრებულმა მძიმე შემთხვევამ, როგორც ქართლის ცხოვრება მოგვითხრობს. მაშინ მგზავრი ვინმე ერთი კაცი ხუცესი მარტო მივიდოდა გზასა თვისა კახეთში. ხოლო დამთხვევით შემთხვევის გზას ამხდელს ამას თათარნი რაოდენიმე და შეიპყრეს უსჯულოთა მათ ხუცესი იგი და მძლავრებითა შეემთხვიეს საქმე სიბილწისა, რომელსაც ცოდვა სოდომური და განუტევეს. ეს დაპირისპირება ბუნებრივი არ იქნებოდა მარტივი. რა თქმა უნდა, ხომ ქართველები. აი წარმოგიდგენთ ახლა მოთმინების ფიალა როგორ მას შემთხვევა მაავსო, როგორი მძიმე შემთხვევა შეურაცხყოფილი მღვდელი შემდეგ მიდის დუშეთში, სადაც მას ეკულება ზაალერის თავი და მისი ცოლი და როგორც წერია ქართლის ცხოვრებაში დაუჩოქა მათო და შესჩივლა მოუყვა ყველაფერი რაც შემთხვევის თათრებმა მას და უთხრა რომ ეხლაო პასუხი ამის გამო შენ მიეცი ღმერთს ზაალერის თავს ეუბნება, იმიტომ რომ შენ გაქვს ჩაბარებული კახეთი. და ამაზე შეწუხდა რა თქმა უნდა ფრიად ზაალერის თავი. მან თავისიც მისული შალვა, ელიზბარი მოიწვია, ბიზინა ჩოლოყაშვილი დაიბარა და ასე ვთქვათ ითათბირეს ალავერდელი ეპისკოპოსიც მასთან ერთად იყო, უნდა აღნიშნოთ აუცილებლად და მოითათბირეს რა გაეკეთებინათ. და ასეთ რამე გადაწყვიტეს რომ მიუხედავად იმისა რომ ჩვენ ვიცით რომ არ გვყავს ჯარი, არ გვაქვს საჭურველი ძლიერი, არც მეფე გვყავს, იგულისხმება კახეთის მეფე, მაგრამ არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება მაინც ამ ყოველივეს მოთმენა და თუ ღმერთი ჩვენთან იქნება აუცილებლად გავიმარჯვებთო და მართლაც აი გადაწყდა რომ ერთიანად გამოსულიყვნენ ანაზდეულად, მოულოდნელად ამ საერთო მტრის წინააღმდეგ. შეთაშორის ეს ჩვენაზე ვსაუბრობთ ახლა და რაც არის 1659 წლის აჯანყება, როცა ბახტრიონის და ალავერდის ციხეები აიღეს ერთობით ქართველებმა, იქამდეც მოხდა 1615 წელს აჯანყება კახეთში, ჯანდიერის მეთაურობით, როცა ქართველებმა ამოწყვიტეს იქ ალვანში მყოფი ისინი თურქმანები, იმიტომ რომ მათ სადღეს სასწავლო მსახურებაში მონაწილეობის უფლება მოითხოვეს და შევიდნენ ალავერდის ტაძარში და ასეთი აჯანყება მოაწყეს, მაგრამ რაც შეეხება რაზე ჩვენ დღეს ვსაუბრობთ ამ აჯანყებას, ერთ ბნელსა და უმთვარო ღამეს დღე არ არის ცნობილი. ამ დროს მოხდა ის რომ პატიოსანი ჯვრის წინამძღოლობით ორ ნაწილად გაიყო ლაშქარი, აჯანყება ჩაუდგა სათავეში ზაალ არაგვის ერისთავი, თუმცა უშუალო ორგანიზატორები იყვნენ ბიძინა ჩოლოყაშვილი და შალვა ერისმეღწის ერისთავები და გარდა ამისა იყვნენ აჯანყების მეთაურები თუში ზეზვა გაფრინდაული, ხევსური ნადირა ხოშარაული, მშაველი გოგოლაური და სხვები. და საინტერესო ის არის რომ აჯანყებულ კახელებს მხარი დაუჭირა ქართლმაც, ამას ჰქონდა ძალიან დიდი მნიშვნელობა და გაიყო როგორც გითხარით ლაშქარი ორ ნაწილად, ერთ ლაშქარს სათავეში ჩაუდგა ზაალერის თავის შვილი ზურაბი, ზაალ არაგვის ერისთავის შვილი და ესენი ახმეტაში იყვნენ და მათთან იყო შალვა და ელიზბარიც, ხოლო ბიზინა ჩოლოყაშვილი იყო ალავერთან ახლოს და მან ალავერდის ციხე აიღო, ანუ ერთობით მოულოდნელად ასე თქვა თავს დაესხნენ შუაღამის მტერს და გაანადგურეს ისინი. ზოგადად ალავერდობას 1659 წელს და მუსრი გაავლეს თლიანად თურქმანებს, ვინც იყო ჩამოსახლებული და თლიანად ამოშლიტეს ეს მოსახლეობა და ზოგი გაიქცა, გაქცევით უშველაც ძალიან მცირე ნაწილმა თავს და ესე იგი დანარჩენი გაანადგურეს და საქმე იმაში იყო რომ ძლევამოსილი ქართველი მხედრობა ამისათვის რომ მადლობდა ღმერთს, მადლობდა იესო ქრისტეს, რადგან ყველა სახილვება იხილვებოდა რომ წმინდა გიორგი მიუძღოდა ქართველ ლაშქარს წინ. ეს არის სასწაული ერთ-ერთი, რომელიც ხშირად შემთხვევია რა თქმა უნდა ქართველებს და გარდა ამისა ცნობილია რომ გამარჯვებულმა ქართველებმა გადაეთაყრეს პარაკლისი, ის სადგომები და ადგილები თავიდან აკურთხეს, სადაც ადრე ცხოვრობდნენ თურქმანები, ისევ აღაშენეს ეკლესიები, აღადგინეს და თურქმანიზაცია მოსახლეობისა შეწყდა, გაბნეული მოსახლეობა და გადახვეწილი მოსახლეობა ისევ დაუბრუნდა კახეთს, ასე რომ აჯანყებამ დიდი წარმატებით ჩაიარა, მაგრამ რა თქმა უნდა ირანის შაჰმაჯავრი აჯანყების მეთაურებზე იყარა. ჯერ ისეთი იყო რომ არაგვის ერისთავი მოაკვლევინა მისსავე ძმის წულებს. შვილები კიდე ირანში გააგზავნეს და შალვა და ბიძინა და ელიზბარი
კიდევ დაიბარეს ირანში და უთხრეს რომ თუ არ გამოცხადდებოდნენ სასტიკად ააოხრებდნენ კახეთს, რა თქმა უნდა უკუღმართოდ მიიღეს გმირებმა წმინდანებმა ამის გადაწყვეტილება რომ მისულიყვნენ ირანში და აი მაგალითად როდესაც ერთი ვერსია რომ ირანის შაჰმა განჯის ხანს ჩააბარა თავიდან ეს აჯანყებული გმირები და განჯის ხანმა კი ის მიუგდო იმ თურქმანებს, რომელთა წარმომადგენლები აჯანყებულებმა ამოხოცეს საქართველოში კახეთში და მეორე ვერსიით შაჰმა აჯანყებულები არდალანის სულთანს გაუგზავნა და შეუთვალა რომ მე არ მსურს ამათი სიკვდილიო ძალიან კარგი მხედრები არიანო და ამიტომ თუ მიიღებენ მუსულმანობასო დიდ პატივში მეყოლებოდა თუ არა და საშინელი სიკვდილით მოაკვდინეთო. მე როგორც წესი რა თქმა უნდა არის გადაბირების მომენტი ეხვაწებიან მათ რომ მიიღონ მუსულმანობა, მაგრამ ბიძინამ შვიდა და მტკიცედ იტყვის რომ მე არ მჭირდება თქვენი დანაპირები არანაირი საჭურჭელი სიმდიდრე პატივი, რადგან ჩვენ ვართ ზეციური მამის მონები და მისგან მოვიდეთ ამ ზეციურ პატივს და ზეციურ სიმდიდრეს და მიუხედავად იმისა რომ როგორც ქართლის ცხოვრება აღნიშნავს, არც ბიზნო ჩოლოყაშვილი და არც შალვა ელიზბარი არ იყვნენ ღვთისმეტყველები, ისინი დაუდუმებლად ლოცულობდნენ. ამ დროს შეღაღადებდნენ უფას ფსალმუნებდნენ და გარდა ამისა ისინი წამს ამბობდნენ აი წამების პერიოდში და შალვა ელიზბარმა პირჯვარი გამოისახეს და მშვიდად მოუდრიგეს თავი მახვილს. მაგრამ იმდენად მაღლები იყვნენ, რომ ხმალი ვერ მიაწვდინესო და თავი ვერ მოკვეთესო. ამიტომ ჯერ წვიმები გადამომტვირესო და მუხლებზე რომ დაეცდნენ, მე მოკვეთეს თავი შალვას ელიზბარს, ხოლო ბიძინა ჩოლოყაშვილის დედაკაცის ჩადრი დააყურეს, იესო ქრისტესავე წითელი ქლამინდი შემოსეს, ვირზე ამხედრებული დაატარებდნენ ქუჩა-ქუჩა და დასწინოდნენ. ის კი მადლობდა ღმერთს და ამბობდა, რომ როგორც ქრისტე შედის იერუსალიმში ვირითო, ასევე მე ვირით შევდივარ ზეციურ იერუსალიმში, ამისათვის მადლობდა უფალს. მე როგორც ყველამ ვიცით ქართველებმა ასო-ასო წესის და ქართლის ცხოვრება გადმოგცემს რომ მარტო თავი ქონდა შერჩენილიო საღიო სხეულზე და მისი თქვა ფსალმუნებდაო და მას გული მშვიდად უცემდაო და ამაზე იმდენად გაბრაზდა ამის შემხედვარე ჯალათი რომ შეებღავლა რომ როგორ კაცო ადამიანს გული შეულებრივად უცემსო და ჯერ გული გაუპოდა მერე თავი მოკვეთა. ეს მოხდა 1662 წლის 18 სექტემბერს, ახალი წლით 1 ოქტომბერს და ღმერთმა განადიდა თავისი მადიდებლები და ისეთი ნათელი დაადგა მათ გვამეს მას ნაწილებს, ხომ, რომ გეგონებოდა შორიდან ხილველებს, ეგონებოდა უჩირაღდანი დაანთესო და ვინც ამას უყურებდა შორიდან ისინი ამბობდნენ, დიდებულია ეს ღმერთი, დიდია ეს ღმერთი, რომელთა გამოც ეს ადამიანები ასე ეწამნენო და ამის შემდეგ ხდება ის, რომ ამ წმინდა ნაწილებს სომხები მოიპარავენ, წაიღებენ თავიანთ ტაძარში დაკრძალავენ და იქ მრავალი კურნება მოახდინეს ამ ნაწილებმაო და წმინდა შალვას ღვთისმოყვარე მეუღლე ქეთევანმა და თავის მანძემ დავითმა შემდეგ სარწმუნო კაცები გაგზავნეს სპარსეთში, რომ წმინდა ნაწილები საქართველოში ჩამოებრძანებინათ და მათ რომ ნახეს, ასე ვთქვათ, სამარხი გახსნეს, იხილეს რომ სამივე სხეული ერთმანეთთან იყო განუყოფლად და განუხრწნელად შეწებებული. და წამოაბრძანეს საქართველოში და რახან თავი არ ქონდა, თავი დაკარგული იყო, არის ვარაუდი რომ ის ფრანგებმა და სომხებმა გაინაწილეს და სხვა ადგილას დაკრძალეს და აი შეწებებული სხეულები რომ ჩამოაბრძანეს საქართველოში, თავი რახან არ ქონდათ ვერ იცნეს ისინი და ამიტომ ერთ სამარხში როგორც ძმები ისე დამარხეს სიკორთაში არაგვის ერისთავების საგვარეულო მონასტერში და მთელი ერი გალობით შეიგება ეპისკოპოსი, მოსახლეობა, საქმევლით და მოკლედ საქართველოში დიდი ამბავი იყო და აინეს თვალმინდა კიდევ არ მინდა რომ გამორჩიეს რომ ბესარიონ კათოლიკოსმა ორბელიაშვილმა წაბებულ გმირებს მიუსმნა ჰაგიოგრაფიული თხზულება, რომელსაც ეწოდება შესხმა წმინდათა მოწამეთა ბეძინაში და სალვაში და ელიზბარისა და უწყება წამების სამართლისა და ნიკოლოზ თბილელმა, ანტონ პირველმა მოწამეებს იამბიკოები მიუძღვნეს. მოკლედ ეს მოკლედ ასე ვთქვათ არ მინდა რომ ძირითადად რაღაცები გამოვჩერდა და დანარჩენს რაც ვთქვით. მათი ხსენებით აღნიშნეთ რომ დღეს მათი ხსენება არის წმინდა მართლმადიდებელი სამოციქულო ეკლესია. რას ახსენებს საზოგადოებას, მრევლს, ქართველებს, რის მაგალითი არის თითოეული მათგანი, როგორც წარსული პერიოდისთვის, რა მაგალითი უჩვენესამით საზოგადოებას, ქართველებს და როგორც ეროვნული გმირები და ეროვნული თვალსაზრისით, ასევე სულიერი თვალსაზრისით. და დღეს როგორ შეიძლება რომ აღვქვათ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს რა თქმა უნდა თითოეული ადამიანის არსებობა ზოგადად ჩვენ ისტორიაში ისინი რა თქმა უნდა არიან
როგორც ეროვნული გმირები, როგორც მებრძანებთ, ასევე ქრისტეს მოწაფეები და მოწამეები. ანუ ჩვენ ხო ვიცით ისტორიულად ასე იყო ყოველთვის, რომ ვინც ქრისტესთვის თავს გაწირავდა საქართველოში, ის პარალელურად ეროვნულ გმირად იქცეოდა და ეროვნული გმირი ქრისტესთვის იყო თავდადებული. ამ ადამიანებმა რა თქმა უნდა მთელს მსოფლიოს დაანახეს და არა მარტო მთელ მსოფლიოს, არამედ ისინი არიან ჩვენი მარადიული მასწავლებლები დღევანდელი ქართველებისა, რომ ქართველ კაცს შეუძლია გაერთიანება. პირველ რიგში ეს მთავარი მტერი რაც ყავდა ჩვენ ისტორიული, რომელსაც ძალიან ბევრი ზიანი მოგვაყენა ქართველ ხალხს, ეს იყო ის რომ ჩვენ რაღაცნაირად ხშირ შემთხვევაში ვერ ვახერხებთ ამ გაერთიანებას, იმიტომ რომ როცა საქართველოს ერთიანდება, მაშინ ვერანაირი მტერი მას ვერ ამარცხებს, ამას არ მარტო ქართველები, არამედ ძალიან ბევრი არა ქართველი აღნიშნავს და ამაზე შეხაც ვისაუბრეთ, შორს არ წავალთ. ანუ ამით აჩვენეს ქართველებმა, რომ ქართველს შეუძლია, როდესაც მას ყველაზე მეტად გაუჭირდება, იყოს გაერთიანდეს იმ მომენტში, როცა მართლა გადაშენების საფრთხე ემუქრება ქართველს, მაშინ როგორც წესიერი და ბერი ერთიანდება, რაღაცა ერთობა თითქოს აი კოდირებულია თითქოს საქართველოში ეს მომენტი და სხვა ეროვნული როგორც ამბობენ ადამიანები, აი ამ დროს ქართველის დამარცხებელი არავინ არ არის. თითქოს ეს ქართულ სიმღერას გავს, ერთ-ერთ ცნობილ ქართულ სიმღერას, როცა უსმენ მას, ძალიან ტკბილად მღერიან და უცებ რაღაც თითქოს ყველა ხმა თავისთვის მიდის. და გეგონება რომ აირია რაღაც სიმღერა ხო არ ეშლებათ რამეო და ყველა თითქოს თავისებურად მიდის და როცა გიფიქრებ რომ აი რაღაც მოხდა აი იმ დროს ისე შეერთდება ყველა ხმა და ისე ლამაზად გაგრძელდება თითქოს საქართველოს ისტორიის გამოხატულება ეს ყველაფერი და რა თქმა უნდა თავისი გაუტეხელობა აჩვენეს მსოფლიოს რომ ქართველებმა ჩვენ ვიცით ბრძოლაც ვიცით ლოცვაც და გარდა ამისა ისიც აჩვენეს რომ მიუხედავად იმისა რომ მათ არ ქონდათ ამის ფიზიკური ძალა თუნდაც ხო არც როგორც ამბობენ ზალერის თავი რომ ამბობს ალავერდელ ეპისკოპოსთან რომ არ გვაქვს ჩვენ ახლა ამ მომენტში არც ფიზიკური ძალა თითქოს ამ ყოველივეც მაგრამ თუ ქრისტია შენთან და თუ ღმერთი შენთან არის ბრძოლას ყოველთვის აქვს აზრი ანუ დღეს როცა ამბობენ იმას რომ ბრძოლას ყოველთვის აქვს აზრი აი ამას აღარ ამბობენ თუ ქრისტე შენთან არის აი მაშინ აქვს ბრძოლას აზრი ყოველთვის თუ უფალი არის შენთან თუ არ იქნება უფალი შენთან მაშინ არ აქვს ბრძოლას ყოველთვის აზრი და ეს ორი ერთმანეთთან შედუხაბება რომ ქრისტე და დაუმორჩილებლობა და ეს მოვიდა საოცრად შედეგს რა თქმა უნდა დღევანდელ ქართველს ეს ქართველისთვის მნიშვნელოვანია. მამა დავითი თქვენი დაწვრილებით ისაუბრეთ მე-17 საუკუნეზე კიდევ ერთხელ დეტალურად რომ შევახსენოთ მაყურებელს და გამოთქვათ თქვენი აზრი ამ საკითხთან დაკავშირებით მე-17 საუკუნის ურთულეს პერიოდზე ვსაუბრობთ ახლა ჩვენ როგორი იყო მაშინდელი ჩვენი ქვეყნის პოლიტიკური ცხოვრება და შესაძლებელი იყო თუ არა მსხვერპლ შეწირვის თავიდან აცილება რომ არა ეს აჯანყება როგორ შეიძლება რომ განვითარებულიყო მოვლენები სხვაგვარად ჩვენს ქვეყანაში. თქო და პოლიტიკური სიტუაცია ძალიან მძიმე იყო როგორც მოიხსენებათ როგორც გითხარით მე-17 საუკუნის დასაწყისიდან 4 ჯერ დაშლა შაბასმა საქართველოში და განადგურა ქვაქვაზე არ დატოვა განადგურა ქვეყანა. ამაზე ერთად მოიხსენებათ რომ ოსმალეთი ვილაიეთად მიიჩნევს თავის საქართველოს და აღმოსავლეთ ირანი თავის სახანოდ ამას ებადება ყოველი მხრიდან თავდასხმები როგორც აღმოსავლეთ კახეთში საინგილო დასავლეთში უმძიმესი მდგომარეობაში კავკასიელები გადმოდიან და არის რაღაცა ისეთი მდგომარეობა ქვეყანაში რომელიც მსგავსი ალბათ საქართველოს ისტორიაში არასოდეს არ ყოფილა და არც ქრისტიანი სახელი იხსენებოდაო და აი რაღაცნაირად ამას ყველაფერს რა თქმა უნდა ემატება ის რომ თითქოს აი გამარჯვებას გადაეჩვია ქართველი კაცი და მას რაღაცნაირად ეს კომპლექსი დამარცხებულის კომპლექსი აქვს დამალულია გაქცეულია შეშინებულია ანუ ის რომ ეს ჩემი სამშობლოა და მე აქ ცხოვრობ და ჩემი წინაპრები აქ ცხოვრობდნენ და ჩემი შვილებიც აქ ცხოვრობენ და მე არ მეშინია იმიტომ რომ ქრისტე ჩემთან არის მომენტი აღარა გვაქვს და ამ ესე რომ გაგრძელებულიყო რა თქმა უნდა სულით და ხორცითაც ყველანაირად გაამაჰმადიანებდნენ რა თქმა უნდა საქართველოს ეს იყო რაღაცა კულმინაცია რომელიც მართლა საშინელმა ამბავმა რაღაცნაირად თუს ბოლო წერტილი იყო და ბოთლების ფიალა აავსო და გადმოვიდა რა თქმა უნდა ჩვენ გვახსოვს იმ პერიოდში მოღვაწეობდა ასეთი ადამიანი როსტომ ხანი რომელიც ცდილობდა რომელიც თქვა მეორე მხარე აერჩია როგორც თქვენ მითხარით რომელიც შემდეგებული პოლიტიკა რომ თითქოს მშვიდობიანობა დამყარდა მის დროს საქართველოში თითქოს ამით ზოგიერთ ისტორიკოსი იმასაც აღნიშნავს რომ ეს მცდელობა ერთგვარი იმისათვის რომ რაღაც ალტერნატიული გზა გამოძებნილი იყო რომ აეცილებინა ხმეულის თავდასხმები მაგრამ არ გაამართლა ამ გზამ შემთხვევაში იმიტომ რომ სულ ერთი იყო და ის ვინ იყო მისი საქართველოს მართველი ამ დროს როსტომ ხანი მას სჭირდებოდა საქართველო ნადგურდებოდა საქართველო შინაგანად სულიერად ეკონომიკურად ყველანაირად მაინც ნადგურდებოდა საქართველო ანუ სცადა შეიძლება ითქვას როსტომ ხანმა ყველაფერი მაგრამ
ამან შედეგი არ გამოიღო. იმის გმარში ვიყო, რომ ქართველებმა არ ვცადეთ ჩვენ მაშინ პოლიტიკური მდგომარეობა, აი რაღაცა დიპლომატიურად ან სხვა გზებით მოგვეგვარებინა. და როცა უკვე სხვა გზა არ არსებობს, მაშინ ქართველებმა მიიღეს აი გადაწყვეტილება თავგანწირვა იყო ეს ფაქტორი, რომ ის იყო რისკის თუ შეიძლება ითქვას, იყო ბოლო ამოსუნ თქვა უკვე, იმიტომ რომ მეტი უკვე აღარ შეიძლებოდა და ყველამ იცოდა თუ რა ელოდა. რა თქმა უნდა, ეს რა თქმა უნდა, ამაზე ორი აზრი არ არსებობდა და თან საინტერესო ის არის, რომ ესენი ხომ ჩვენ ვამბობთ, რომ გმირები არიან, წმინდანები არიან, ჩვეულებრივი ადამიანები არიან, ხო? ძალიან რთულია ეს მეტამორფოზა სულიერი, ისე უცებ მოხდეს, რომ რაც არ უნდა შინაგანად ძლიერი პიროვნება იყო, ადამიანი გმირად არებადება, ადამიანი მერე იქმნება, მერე იძერწება, ასე გმირის პორტრეტი ადამიანში, ხო? ადამიანს სულიად ვითარდება და ღმერთს უახლოვდება და ეს როდის დადგება თითოეულ ჩვენგანში ეს მომენტი ხომ ეს არავინ არ იცის და ამიტომაც ძალიან რთულია როდესაც აი საქმეზე მიდგება ამ დროს აი სალაპარაკო შეიძლება თვლია მაგრამ აი ისინი ჩვეულებრივი ადამიანები იყვნენ და როგორ ხდება ამ თავადების სამკირსეული პიროვნების მასა თუნდაც იმ დროს დარწმუნებული ვარ თქვათ პატივიც არ აკლდათ დიდებაც არ აკლდათ ხო აი ამ დროს მათ ყველაფერზე უარი თქვეს და ისინი ევლინებიან კაცობრიობას როგორც წმინდანებად იცი აი წმინდანებად აი რომლებიც უკვე ხედავენ მასთან ყოფი ესოს რომელიც თქოს აი როგორც მაშინ არის იოანე საბანის აბოთფილის ხურბერწერია მარჯვნ ჩემს არს უფალი რაითა არა შევიძრა ერთმანეთს უყურებენ ქრისტე მათ შორის არის ერთმანეთს ამხნევებენ და ერთი წამით უკან არიხევენ ეს არის რაღაცა საარაკო გმირობა წარმოუდგენელი რამ არის მაგრამ ეს ყველაფერი მოხდა და ჩვენ რა თქმა უნდა მადლიერი უნდა ვიყოთ საბედნიერი უნდა ვიყოთ რომ აი ჩვენ ასე წმინდანები გვყავს. დიახ, ამიტომაც ზოგადად თავისუფლებისთვის ბრძოლა რამდენად შეესაბამება და რამდენად ახლოს არის სუფლის მიერ სწავლებასთან, თავისუფლებასთან მიმართებაში. თავისუფლება ყველაზე დიდი პატივი და ნიჭია, ჩვენ ვართ ღმერთის ხატები და ღმერთის ხატად მსგავსად შექმნილები და ეს ღმერთის ხატება ჩვენში იმით არის ასე ვთქვათ გამოვლენილი რომ ჩვენ შეგვიძლია აზროვნება და ჩვენ გვაქვს თავისუფლება ჩვენ გვაქვს არჩევანის თავისუფლება ჩვენ ღმერთს მონება და არ შევუქმნივა ჩვენ უფალი გვეუბნება რომ აღარ ხარ ჩემი მონებიო მინდა ჩემი მეგობრები იყოთ ის კი არა მეგობრები კი არა ჩემი შვილებიც მინდა იყოთ შვილების საფეხურზე აყვედა რომ მონობაზია საუბარი ხო ასე რომ ყველა ადამიანი თავისუფლებია და თავისუფლად შექმნა და მე ვამაყობთ კიდეც და ქართველიერი ამის მაგალითი ზუსტად რომ არასოდეს ქართველებს არ დაუთმია თავისუფლება სხვა თავისი ნებით და ყოველთვის თავისი ისტორიის მანძილზე იბრძოდა თავისუფლებისათვის ეს რა თქმა უნდა ყველა შემთხვევაში ასეა რომ მართლმადიდებლურ ქვეყნებში ქრისტიანობაში თავისუფლებისათვის წამებული ადამიანები რა გმირები არიან და წმინდანები არიან თავისუფლება არის აი ის რითიც ჩვენ ღმერთს ვგავართ და რითიც რაც ნამდვილად ღმერთის ხატება ჩვენში არის ამოტვიფრული თუ თავისუფლება დაკარგა ადამიანმა მაშინ ის რა თქმა უნდა ყველაფერს კარგავს მამა დავით თქვენ მადლიერება ახსენეთ და ჩვენი საუბრის ბოლოს ამ კუთხითაც რომ ვისაუბროთ და ამით დავასრულოთ ჩვენი დღევანდელი შეხვედრა ალბათ ბუნებრივი არ არსებობს ქართველი ადამიანი რომელმაც არ იცის ხომ ვინ იყო ბიძინა ჩოლოყაშვილი შალვა ელიზბარ-ქსნის ერისთავები თუმცა დღევანდელ დღეს რამდენად გვაქვს ის რეალობა რომ ჩვენ მართლაც მადლიერები ვართ ჩვენი თავგანწირული თანამემამულეების რომლებმაც დღემდე მოიყვანეს ხომ ეს ქვეყანა და დღეს რომ ჩვენ ერთმანეთს დილმშვიდობისას ვეუბნებით ვესალმებით თითოეული დღე გვითენდება მათი დამსახურებაა ხომ ბუნებრივია რამდენად ვართ მადლიერები და რა უნდა გავაკეთოთ იმისათვის რომ მადლიერება გამოვხატოთ ამ ადამიანების მიმართ და პატივი მივაღოთ მათ სულებს პირველ რიგში უნდა ვიცოდეთ ხომ მათი საქმე საგმირონი მე არ ვიცი ახლა დღეს რამდენად იცის ქართულმა ხარგაზრდობამ მას შესახებ შეიძლება რაღაც ისტორიულად იციან რომ იყვნენ ესეთი ადამიანები მაგრამ რამდენად სიღრმისეულად იციან მათი თავგანწირვა და რამდენად იციან ფასი ამ თავგანწირვისა იმიტომ რომ ჩვენ ვიცით რომ აი ასე ვთქვათ მადლიერება გამოხატული ამ წმინდანების მიმართ არის იგივე მადლიერება უფლისადმი ხო მადლიერება ყველაზე მთავარია ეშმაკი იმით დაეცა რომ მადლიერების უნარი დაკარგა რომ არ მადლობდა უფალს იმიტომ გახდა ეშმაკი თორე ანგელოზი იყო დაეშრიდა გზნობა მადლიერების ანუ ევგენია აღარ ქონდა და თუ ჩვენ ღმერთმა დავიფაროს ქართველებს აღარ გვექნება ეს გზნობა მაშინ რა თქმა უნდა მოხდება დისტანცირება ჩვენი უფლისაგან მადლიერებაზე თავი ქვაკუთხედი რითიც ადამიანი ინარჩუნებს უფლისშვილობას და რითიც ადამიანი არის კეთილშობილი და შეიძლება ითქვას და უფლისშვილი მადლიერება ყველაფერ ამას მოიცავს რა თქმა უნდა მე ვისურვებდი იმას რომ თელმა ჩვენ ახალგაზრდობამ თავმა მიცოდეს ამის შესახებ გააცნობიეროს მე ვიცნობ ჩვენს ახალგაზრდებს და ძალიან დიდებული ახალგაზრდობა მოდის და დარწმუნებული ვარ რომ ისინი თავის წყალს იტყვიან არც მადლიერება შეიძლება ჩვენი გმირების წინაშე და ასე ვთქვათ
მომავალ თაობებს ყოველთვის გადაეცემა, ასე ვთქვათ, აი ხატება ამ სამი ადამიანებისა, რა თქმა უნდა მადლიერებით. ანუ ჩვენ მადლობთ მათ წარსულს, ანუ ჩვენ მამებს, ჩვენ წინაპრებს, რომ თქვათ ასეთი რამ შეძლეს, მადლობთ იმისაც, რომ ესტაფეტა გადმოგცეს ჩვენ და შევთხოვთ უფალს, რომ ჩვენც ისე ვიცხოვროთ და ჩვენ მომავალმა თაობამ, რომ კიდევ მომავალ თაობა რო იქნება, ისინი მადლობდნენ ამ თაობას იმისათვის, რომ აი ბიზნესი და შალვა ზელისბაზე არანაკლები წმინდანები შობილი იყოს საქართველოში. კიდევ ერთხელ გილოცავთ დღევანდელ დღეს და ძალიან დიდი მადლობა, რომ იყავით ჩვენი სტუდიის სტუმარი და ასე საინტერესოდ გავახსენეთ ისტორია. გმადლობთ მოგწევით. მადლობა. ყოვლადწმინდა სამების სახელობის საპატრიარქო ტაძრის ხელმსახური დეკანოზი დავით თავაძე იყო ჩვენი სტუდიის სტუმარი.